დევიდი მადლობა რუსტუმ ვორტკოირას პრეს კლუბს საუბრობთ ოდირის დასკვნის შესახებ განსხვავებული ინტერპრეტაციები მოყვა მმართველი გუნდის და ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან პრინციპში შეიძლება ითქვას რომ ყველა სათავისოდ ამბობს რომ ეს არის დადებითი დასკვნა ასე ვთქვათ თავისი პოზიციების გასამყარებლად რას გეტყვით ამ დასკვნის შესახებ, რას გეუბნება ოდირი და რა წერი ამ დასკვნაში პირველ რიგში რაც უნდა ითქვას, რომ ოდრის დასკვნაში წერია, რომ შეიძლება საარჩევნო სისტემა, რომელიც აქვს ჩვენს ქვეყანას, ეს არის სამართლიანი საარჩევნო სისტემა და ოპოზიციის ფიქცება, რომ ეს არის სამართლო სისტემა, სულიად მიღებულია რეალობას. მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ შერეული სისტემით თუ ჩატარდება არჩევნები ქვეყანაში, ის ყველა შემთხვევაში იქნება ლეგიტიმური და აქაც ოპოზიციის საუბარი და სცენარი, რომ არჩევნების შემდგომ საუბრობენ არჩევნების არალეგიტიმურობაზე, ასევე იქნება რეალობას მოკლებული, იმიტომ რომ ამაზე უკვე ჯერ კიდევ ბუშინტიმ გარცა ოდირმა პასუხისმგებლობა სისტემა არის სამართლიანი და სისტემა არის ლეგიტიმური. რაც შეეხება კონსტიტუციურობასთან დაკავშირებულ საკითხს, აქ ცალსახაწელია, რომ ასეთ საკითხებზე გადაწყვეტილება უნდა მიიღოს სასამართლო, ჩვენ შემთხვევაში საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ, თუმცა თუ კანონი არ იქნა მიღებული, თავად საკონსტიტუციო სასამართლო ჩვენს ქვეყანაში ამ საკითხზე ვერ იმჯერებს. ახლა რა საკითხთან მიმართებაში არის ყველაზე დიდი დავა ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის, რა შემთხვევაში შეიძლება იყოს კონსტიტუციური ან არაკონსტიტუციური აღნიშნული ოპოზიციის მიერ წარმოგვიდგენილი წინადადება. ხო, ჩვენ კონსტიტუციაში პირდაპირ ვიწერია, რომ 67 წევრს ვირჩევთ პროპორციული საარჩევნო სისტემით და 67 მანდატი ნაწილდება პროპორციული არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე იმ პოლიტიკურ პარტიებს შორის, ვინც გადალახავენ 3%-იან ბარიერს და ეს არის კონსტიტუციური ჩანაწერი. თუმცა ოპოზიციის მიერ ეგრეთ წოდებული უსუფაშვილი ვაშადის ვარიანტი, იმიტომ ეს არ არის კლასიკური გერმანული მოდელი, გვთავაზობს, რომ მიუხედავად იმისა, შენ რამდენ პროცენტს აიღებ და რამდენი მანდატი გეკუთვნის 67 მანდატიდან, მანდატები განაწილდება არაპროპორციული არჩევნების შედეგების მიხედვით, არამედ იმის მიხედვით, შენ რამდენ მაჟორიტარ დეპუტატს გაიყვან მაჟორიტარული პრინციპით, რომ დაბალასდეს მანდატების რაოდენობა და აქ არის სწორედ ყველაზე მნიშვნელოვანი დავა კონსტიტუციონალისტებს ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის. ამიტომ ასეთი, ასე ვთქვათ, არაერთგვაროვანი განცხადებაზე და დავაში, რა თქმა უნდა, ოდირი არ და ვერ შევიდოდა, ეს არ არის მათი მანდატი და ეს პირდაპირ წერია. თუმცა ოდირმა მიუხედავად ამისა, მაინც შევიდა შინაარსობრივ განხილვაში და გარკვეული რეკომენდაციები უკვე ამ კანონპროექტის ავტორებსაც მისცა, 6 რეკომენდაცია, რომელსაც იმ შემთხვევაში, თუ ჩვენი ქვეყანა მიიღებს ამ ცვლილებას, ეს იქნება კანონმდებლობის გზით, მხოლოდ საარჩევნო კოდექსით თუ კონსტიტუციური ცვლილებების გზით, აუცილებელია და მნიშვნელოვანია, რომ გათვალისწინებული იყოს და ყველაზე მთავარი, რაც ამას უკავშირდება, ეს უკავშირდება მრავალმანდატიანი ოლქებში მანდატების თანაბრად განაწილების პრინციპს, თქვენი ცოტა ოპოზიცია 6, 7 და 8 მანდატიანი ოლქები შესთავაზად ეს არ არის სამართლიანი პრინციპი და მანდატები თანაბარი უნდა იყოს ოლქების მიხედვით, თანაბარი უნდა იყოს ამორჩეველთა რაოდენობა ოლქების მიხედვით, საზღვრების დადგენის პრინციპი უნდა იყოს ღია და ყველაზე მნიშვნელოვანი გახსოვთ თქვენ რომ ოპოზიცია დაობს რომ აღნიშნული საარჩევნო სისტემით მოქალაქეებს ხელისუფლება არჩევნის არჩევნის უფლებას, არადა პირიქით წარმოდგენილი კანონპროექტი არტყის მოქალაქეებს არჩევნის უფლებას, რადგან კანონპროექტში წერია, რომ თუ საქართველოს მოქალაქე ხმას მიცემს მაჟორიტარულ ნაწილში დამოუკიდებელ კანდიდატს და ეს დამოუკიდებელი კანდიდატი გაიმარჯვებს და შევა პარლამენტში, მაშინ მისი მეორე ბიულეტენი, სადაც ის შემოხაზავს ნებისმიერ სხვა პოლიტიკურ პარტიას, გაუქმდება მისი ბიულეტენი. ამიტომ მოკლედ რომ შევაჯამოთ, არის მნიშვნელოვანი ის, რომ სისტემა არსებული და ეს 67-73-ზე იქნება თუ შეძლებს კომპრომისის მიღწევას ხელისუფლება და ოპოზიცია და იქნება 150-ზე. ასეთ სისტემა არის სამართლიანი, ასეთ სისტემა არის ლეგიტიმური და ყოველგვარი დავა არჩევნების შემდგომ რომ უსამართლოა ან არალეგიტიმური აღნიშნული არჩევნები, ეს საფუძველი ოპოზიციას გუშინვე გამოეცალა და ყველაზე მთავარი გუშინ უკვე ოპოზიციის მიერ განცხადებული გაკეთებული განცხადებები და ჩანს, რომ მათ ყველაზე კარგად წაიკითხეს ოდირის დასკვნა, უცხო იმას, რომ ბუშინე დაიწყეს მათ საუბარი, რომ 73 მაჟორიტარული ოლქისთვის ისინი ერთიანად მონაზადებიან და მათ ფაქტიურად ბუშინე განაცხადეს, რომ წინააღმდეგნი არიან 150-ზე და გახსოვთ თქვენ, თქვენსვე სააგენტოში ვისაუბრეთ ჩვენ იმაზე, რომ ნაციონალურ მოძრაობას აწყობს 67-73-ზე და გუშინ ევროპული საქართველოს და ნაციონალურ მოძრაობის ლიდერების განცხადებებმა ეს დაადასტურეს და სავარაუდოდ ჩვენ ახლა უკვე ყველა დაიწყებს მზადებას 67-73-ზე ამ სისტემით არჩევნების ჩატარებისთვის. თუმცა იმის მიტოვებ, რომ მეხუთე რაუნდი გარკვეულად შედეგს გამოიღებს, ეს ნამდვილად არის კომპრომისი ხელისუფლების მხრიდან იმ თვალსაზრისით, რომ გარანტირებული 73
მანდატი, რასაც ედავება ოპოზიცია, და ახლა ოპოზიცია ითვლის უკვე 73 მანდატს მისთვის გარანტირებულად, იმიტომ რომ ისინი აპირებენ ერთიანი კანდიდატებით, იცი თქვენ, დაუპირისპირდნენ ქართული ოცნების კანდიდატებს, ამიტომ 23 მანდატი თუ მოალტევა მაჯორიტარულ სისტემას და განანაწილდება პროპორციულზე, კიდევ უფრო ბევრ პარტიას ექნება საშუალება უფრო მეტი მანდატი მიიღოს და წარმოდგენილი იყოს საქართველოს პარლამენტში. მით უფრო თუ ეს 100%-იანი ბარიერიც გაუქმდება, თუ ასეთ შეთანხმება შეიძლება და ჩვენ კვლავ გვექნება პროპორციული, მაგრამ უპროცენტო საარჩევნო სისტემა. აი, ერთიანი კანდიდატის შემთხვევაში, რაც თქვენც ახსენეთ, როგორ შეაფასებთ მათ შანსებს? ანუ ამ მიდგომით თუ წავლენ და ამას თუ აირჩევენ, უფრო მეტი დარჩებათ? ჩვენ უნდა ვთქვათ, რას ნიშნავს გაერთიანებული ოპოზიცია ამ შემთხვევაში და რას გულისხმობს ევროპული საქართველო და ნაციონალური მოძრაობა. თუ ისინი გულისხმობენ გაშლილ და დაშლილ ნაციონალურ მოძრაობას სხვადასხვა პარტიებად, მათი გაერთიანება სრულიად რეალურია და მათი შეთანხმება კანდიდატებზე სრულიად რეალურია. მე არ მგონია, რომ სხვა ოპოზიციური პარტიებმა შეძლონ ასეთი კომპრომისის გამონახვა, რომ მთელი ოპოზიცია ერთი კანდიდატის წარდგეს ქართული ოცნების კანდიდატების წინაშე, იმიტომ რომ ძალიან რთული იქნება. რომ პრინციპი აქ როგორ არის, ნახეთ, მაგალითად კონკრეტული პარტია, დავუშვათ ნინო ბორჯანაძის პარტია, მიიღეს გარკვეულ კვოტას 73-დან და სადღაც ითქვიან, რომ გაერთიანებული ოპოზიცია ამ შემთხვევაში წარმოადგენს კონკრეტული სახელმწიფო. თქვენ როგორ წარმოგიდგენთ ნაციონალური მოძრაობის ამ მორჩეველი ნინო ბორჯანაძის კანდიდატს ხმას მიცემს? ან ლეიბორისტული პარტიის კანდიდატს, ან კახაკუკოვას კანდიდატს და ასე შემდეგ. თუნდაც ბერეს პოზიცია, ვიცი თქვენ, რომ ისინი არაპირებენ ამ პროცესში მონაწილეობის მიღებას. ამიტომ არ მგონია, რომ ამ შეთანხმებასაც რაიმე ეფექტი ან შედეგი ჰქონდეს, თუმცა თუ ოპოზიცია იტყვის, რომ ყველა შემთხვევაში უკვე თუ პირველ ტურში ვერ გამოვიდა რომელიმე საარჩევნო ოლქში გამარჯვებული კანდიდატი, დაინიშნა მეორე ტური და თავად საარჩევნო სისტემა გამოავლეს უკვე ყველაზე რეიტინგულ ოპოზიციურ კანდიდატს, ვინც გადაყვება ბრძოლაში მეორე ტურში ქართული ოცნების კანდიდატს, იქ შესაძლებელია, რომ ოპოზიციამ გააგრძელოს საარჩევნო კამპანია და საკუთარ ამორჩევოს თხოვოს. გასაგებია, რომ ეს კანდიდატი არის ნაციონალური მოძრაობის თუ სხვა პარტიის წარმომადგენელი, მაგრამ მას აქვს შანსი ქართული ოცნების დამარცხების და მოდი მიუხედავად შეუთანხმებლობისა მხარი დაუჭიროთ. ეს პროცესი ჩვენ სხვადასხვაში ნახეთ 2015 წელს გახსოვთ თქვენ, მაშინ ორ მესამე ოლქებში ჩატარდა მეორე ტურები, მაგრამ ყველგან გაიმარჯვა ქართული მოცნებობა. ამიტომ ფიქრობ, რომ ოპოზიციას ბევრი მუშაობა მოუწევს, აი მისოთ, რომ შეათანხმოს კანდიდატები, ან დაარწმუნოს ოპოზიციური ამორჩეველი იმაში, რომ მიუხედავად განსხვავებებისა, მნიშვნელოვანია, რომ კონკრეტულ კანდიდატს მხარი დაუჭირონ, ოღონდ როგორმე დაამართლო ქართული ოცნების კანდიდატი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა.